კონკურსი იუსტიციის სახლის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობაზე იუსტიციის სახლი ცალკე სტრუქტურად ყალიბდება. ცვლილებების აუცილებლობა დღის წესრიგში ორგანიზაციების და სხვადასხვა სამსახურის მზარდი მოთხოვნების გამო დადგა. ვისაც სურს კონკურსში მონაწილეობა მიიღოს, მომდევნო ორი წლის განმავლობაში განაცხადი უნდა წარადგინოს. მთავარი კრიტერიუმებია განათლება, ბიზნეს ადმინისტრირების კუთხის მენეჯერულ პოზიციაზე მუშაობის სამწლიანი გამოცდილება და სხვა უნარები. Rodidan gadadis justiciis sakhli akhl sistemaze amas rati mujiri gotqus romelis pirdapir etashshi chagortoba rati gisnats. Ცვლილებები გაზაფხულიდან დაიწყება და ეს კომპლექსური იქნება, როგორც ნახვიშეთ, ამარ იქნება იუსტიციის სახლი, იქნება დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც მოემსახურება მოქალაქეებს, ეს ყველაფერი გამოიწვიოს ზარმა მოთხოვნა, რომ სწორედ იუსტიციის სახლმა გაუწიოს მოემსახურება მოქალაქეებს, რა გეკმილი არის უკვე დაახლოებით მაისის წინა სხვადასხვა სამინისტროების მოსახლეობის გადმოტანა იუსტიციის სახლში, ცალკე სტრუქტურად ჩამოყალიბება ზგონებრივია მოყვა ვაკანსიის გამოცხადება არმისტრუბელი დირექტორის თანამდებობაზე, რომელიც შერჩეული იქნება კონკურსის წესით. Da, care este amândoi mei sapel curs, este cele mai bine, care tu care gaza pe și eva zalași, holo, vacanția ze, s-a putut să-mi șita instrument, care mă mândre nori, care au primit pistrom, am atât cu tari garanți, adică a cheton. Ჩვენ ვქმნით სრულად ახალ სამენეჯმენტო სისტემას, რომელიც უნიკალური იქნება საქართველოსთვის. ეს არის ინიციატივაზე, ასე ვთქვათ, ლიდერობაზე დაფუძნებული მენეჯმენტი. ეს არ არის სტანდარტული იერარქიული სტრუქტურა, რომელიც იყო ხოლმე სხვადასხვა სახელმწიფო ორგანიზაციებში, ან თუნდაც კერძო ორგანიზაციებში. ეს არის ინიციატივაზე დაფუძნებული მენეჯმენტი. ორი კვირის ვადაში შეუძლიათ კანდიდატებმა შემოიტანონ განცხადი. ამის შემდეგ სავარაუდოდ ერთი კვირის ვადაში მოხდება გადარჩევა აპლიკაციების და უკვე დაინიშნება შერჩევის ეტაპები. კრიტერიუმებს რაც შეეხება მოეთხოვება ამ კანდიდატს ბიზნესის ადმინისტრირების კუთხით განათლება, სამაგისტრო კურსი უნდა ჰქონდეს დამთავრებული, გამოცდილების თვალსაზრისით არანაკლებ სამწლიანი გამოცდილება მართულ პოზიციაზე მუშაობის. Როგორც აღნიშნეთ, ცვლილებები უკვე გაზაფხულიდან შევა ძალაში და მომდენო ორი კვირა იქნება დათმობილი იმისთვის, რომ დამოუკიდებელი იუსტიციის სახლის აღმასრულებელი დირექტორის ვაკანსიაზე მსურველებმა განაცხადები შეიტანონ. მადლობა, რატი მუჯირი საუბრობდა იუსტიციის სახლიდან პირდაპირ ეთერში.